Სამშვიდობის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენს საქმის კურს, რომელსაც ფეკა ბაციკაძე გაუძღვება. Რუსეთის ვნუკოვოს აეროპორტის ოფიციალურ გვერდზე აღნიშნულია, რომ თბილისის მიმართულებით ფრენები 18 აპრილიდან დაიწყება, ფრენები ჯორჯიან ეიროისმა 28 ოქტომბრის ჩათვლით ყოველდღიურად უნდა შეასრულოს. Ამასთან დღეს რუსულ მედიაში ინფორმაცია გავრცელდა, რომ რუსეთს საქართველოს შორის ავიამიმოსვლა 18 აპრილიდან აღდგება. Რუსი ბლოგერი ნიკოლაი ლეშვიცი აცხადებს, რომ ფრენებს თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან ვნუკოვოს აეროპორტში ჯორჯიან ეიროისის შეასრულებს. BMG ჯორჯიან ეიროისის დამფუძნებელს თამას გაიაშვილს დაუკავშირდა, როგორც ის ამბობს, ავიამიმოსვლა 18 აპრილიდან არ აღდგება. Ინფორმაცია არასწორია, არანაირი სააღდგომო რეისი არ დანიშნულა, არ გვეგმავთ 18 აპრილიდან რეისებს. Მომავალში რა იქნება, ვნახოთ, ჩემთვის ფრენა არავის აუკრძალავს, განაცხადა თამას გაიაშვილმა. Ამასთან BMG-ს რუსულ ტურისტულ კომპანიამ სოდისში განუცხადეს, რომ დაუდასტურეს, რომ 18 აპრილიდან ვნუკოვო თბილისის მიმართულებით ფრენები ჩანიშნულია. ეხო კავკაზას ინფორმაციით კი გამოცემა ნუკოვოს აეროპორტს დაუკავშირდა, სადაც დაუდასტურეს, რომ საუბარია ორ ქვეყანას შორის ავიამიმოსვლაზე და არა ტრანზიტზე ერევნის გავლით. BMG ეკონომიკის სამინისტროსა და სამოქალაქო ავიაციის აგენტოსგან ცდილობს ინფორმაციის მიღებას. მიღების შემთხვევაში მასალა განახლდება, რა თქმა უნდა. BMG-ზე ასევე გეტყვით, რომ რამდენიმე წუთის წინ BMG-მ გადაამოწმა და რუსეთის ნუკოვოს აეროპორტის ოფიციალურ ვებგვერდზე ფრენების შესახებ ინფორმაცია აღარ იძებნება. Anu ar copți arena de reisi, arena de danișnule, pirdapi. Arena de sabrum, reisi, arena de danișnule. Bă, mă văd și la avit, aici neva. Ce a spus pena, arena de uzalie. Mașina a uzalie, rusen se prezintă, bă, tavis companie, spena. Ce a spus arena de uzalie. Nu, ah, potravit, trebuie să arăt, trebuie să Ai 18 aprilie, arena de reisi, mititebule, harat, nahet. Da, da, asta da, arena de mititebule. Eurojust-ი ყალბის საინვესტიციო პლატფორმების და კოლცენტრების შესახებ განცხადებას ავრცელებს. ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნებულ განცხადებაში ნათქვა, რომ 2023 წლის მარტში გერმანიის პროკურატურის მოთხოვნით ბულგარეთში, რუმინეთსა და ისრაელში 15 ლოკაცია გაიჭრიკა, მათ შორის 5 არალეგალური კოლცენტრი. ევროჯასტის განცხადების მიხედვით წარსულში ამ ოპერაციებით მიყენებული ფინანსური ზარალი 15 მილიონ ევროდ ფასდებოდა, თუმცა განახლებული მონაცემებით გამოიკვეთა, რომ მის შედეგად ზიანი მიადგა მინიმუმ 33 000 პირს, მოპარული თანხაკი მინიმუმ 89 მილიონი ევროა. საქართველოში უცხოელი ინვესტორების ყველაზე მსხვილი გაერთიანების ხელმძღვანელის თქმით, ბოლო 10 წლის განმავლობაში, რასაც აკვირდება, მთავრობას აქ უცხოელი ინვესტორები არ სურს. ფადი ასლი ამბობს, რომ საქართველოში კარს უღებენ მხოლოდ იმ ინვესტორებს, რომლებიც მზად არიან საქართველოს მთავრობასთან დაახლოებულ პირებთან ერთად აწარმოონ ბიზნესი. საქართველოში კარს უღებენ მხოლოდ იმ ინვესტორებს, რომლებიც მზად არიან საქართველოს მთავრობასთან დაახლოებულ პირებთან ერთად აწარმოონ ბიზნესი. დაუკიდებელ უცხოელ ინვესტორებს აქ ბევრი პრობლემა ექმნებათ. ამ პრობლემების წყარო მთავრობა სრულიად შეგნებულად. საქართველოს მთავრობას უცხოელი ინვესტორები მხოლოდ რიტორიკის დონეზე სურს. Ორი პრობლემაა. ერთი უკავშირდება შოვინიზმს. აქ იმას ვგულისხმობ, რომ საქართველოს მთავრობას არ მოსწონს, როცა საქართველოში ბიზნეს უცხოელები აწარმოებენ. ამით ისინი თანხვედრაში არიან საზოგადოების საკმაოდ მსხვილი ნაწილის დამოკიდებულებებთანაც. მთავრობა ცდილობს იმ ადამიანებს ასიამოვნოს, რომლებმაც შემდგომ მას და მის პოლიტიკურ ძალას ხმა უნდა მისცენ. ეს ერთი პრობლემაა. მეორე პრობლემა კორუფცია. კორუფცია გადაუჭრელ პრობლემად ყალიბდება ჩვენს ქვეყანაში. კონკურენციის აგენტომ რვა მუნიციპალიტეტის მხრიდან გამოცხადებულ ტენდერში კონკურენციის შემზღუდავი ფაქტები დაადგინა. კონკურენციის აგენტოს ინფორმაციით, გორის, მარნეულის, ხაშურის, ქარელის, კასპის, დმანისის, გარდაბნის და წალკის მიერ სახელმწიფო შესყიდვების პროცესში სადავო პირობების გამოყენების ფაქტი გამოიკვეთა, რის გამოც მუნიციპალიტეტებს სატენდერო პირობების ფორმირების პროცესში კონკურენციის პრინციპების დაცვა დაევალათ. რა ტიპის სატენდერო პირობებს იყენებდნენ მუნიციპალიტეტები, რაც კომპანიებს ტენდერში მონაწილეობას აფერხებდა და რას აჩვენებს ამ მიმართულებით არსებული პრაქტიკა? ანუკა ჯოხაძე გვერდება თემის დეტალებით. ანუკა, საღამოშუბებს. ბეკა, კონკურენციის სააგენტოს შესაბამისი საჩივრის საინჟინრო მონიტორინგის ჯგუფმა მიმართა. როგორც გავრცელებული ინფორმაციიდან ირკვევა, აღნიშნულ კომპანიას გორისა და მარნეულის მუნიციპალიტეტების მხრიდან გამოცხადებულ ტენდერებში მონაწილეობა შეეზღუდა. მიზეზი გახდა შემწყიდველების მხრიდან დაწესებული ერთი და იგივე პირობა, კერძოდ კონტრაქტორებს და ქვეკონტრაქტორებს, რომლებიც სასამართლო დავაში იყვნენ ჩართულნი, ტენდერში მონაწილეობა იგრძალებოდა.
ეგრევებოდათ. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე აღნიშნული ტენდერები მარტივად იწებნება ორივე შემთხვევაში ტენდერში მონაწილეობას მომჩივანი საინჟინრო მონიტორინგის ჯგუფი და ჩპლს ოპტიმალ გრუპ პლუსი იღებდა. თუმცა ორივე შემთხვევაში გამარჯვებულად ჩპლს ოპტიმალ გრუპ პლუსი დასახელდა, რადგან საინჟინრო მონიტორინგის ჯგუფს სასამართლო დავა ჰქონდა და ეს ამის გამო ტენდერში მონაწილეობა ეზღუდებოდა. არადომ არნეულის მერიის მხრიდან გამოცხადებულ ტენდერში საინჟინრო მონიტორინგის ჯგუფს თავის კონკურენტზე ორჯერ დაბალი ფასი ჰქონდა შეთავაზებული. კონკურენციის შემზღუდავი ფაქტის დადგენის გამო მარეგულირებელმა მარნეულისა და გურის მუნიციპალიტეტებთან ერთად კიდევ 6 მუნიციპალიტეტს შესაბამისი რეკომენდაცია მისცა. სააგენტოს თქმით, კომპანიას თუ საქმიანობა შეჩერებული არ აქვს, მიუხედავად იმისა, აქვს თუ არა მიმდინარე სასამართლო დავა, შესყიდვებში მონაწილეობა არ უნდა შეეზღუდოს. Sagetos poziciit mopasuhe mkharebis mier sadavo satendero pirobebis gamoqenebam shekmna bazarze shesulis mnishnolovani administratsiuli barieri, ramats ekonomikuri agentis sakmionobis sheperkheba gamoitsvia. Moklevis farglebshi gatsemuli rekomendatsiebis tanakhmat munitsipalur organoebs da sakhamtsipo shemtsqidvel sva organizatsiebs daevalat satendero pirobebis formirebis protsesshi uzrumelqon konkurentsiis printsipebis datsva. Mat shoris ar gamoiqenon satendero piroba, romelits sasamartlos aktis saputzvelze mokmedi akreditatsia პირობებში ყოფ ეკონომიკურ აგენტს ტენდერში მონაწილეობას შეუზღუდავს მის მიმართ აკრედიტაციის სტატუსთან დაკავშირებული სასამართლო დავის არსებობის მიზეზით. Ხშირად კომპანიები სასამართლოს მიმართავენ იმ შემთხვევაში, როცა აქვთ ადმინისტრაციული სამართალდარღვევა ჯარიმა, რომელიც არასამართლიანად დაირიცხათ და სასამართლოში ამას ასაჩივრებენ. ქვეყნის იურისტი ბადრი ნიაურინ. Როგორც ის ამბობს, მსგავსი პირობების ტენდერებში ჩადება სახელმწიფო უწყებების მხრიდან კარგად აპრობირებული მეთოდია, რითაც ისინი ცდილობენ ტენდერი მათთვის სასურველ კომპანიას მოარგონ. Ეს ნორმები ბუნებრივი არაფრით არ უკავშირდება იმას, რომ შემსყიდველი მივიდეს იმ კომპანიამდე გულწრფელად, რომელსაც თურმე არა აქვს დავალიანება, არა აქვს სასამართლო დავა, აქვს ძალიან ბევრი ბრუნვა და ასე შემდეგ. ესეთი კომპანიები ბუნებაში არ არსებობენ, იმიტომ რომ კომპანიები არის ცოცხალი ორგანიზმი, სადაც ისინი უპირობოდ არ იხდიან ამა თუ იმ ჯარიმებს, იმიტომ რომ ხშირად ეს ჯარიმები არის მოგონილი და გაზრდილი. ამიტომ კომპანიებს უნდა დაუტოვოთ უფლება, რომ წავიდნენ სასამართლოში და არ აღიაროს საგადასახადო ვალდებულება და დაამტკიცონ თავიანთი სიმართლე. სახელმწიფო გვევლინება ერთ მხრივ მოძალადეთ, როდესაც ძალიან ბევრი კომპანია იძულებულია, რომ აღიაროს დავალიანება, გადაიხადოს ეს დავალიანება, იძულებულია, რომ სასამართლოზე თქვას უარი, მხოლოდ იმ ხიბლით, რომ ამა თუ იმ ტენდერში მიიღოს მონაწილეობა. Იურისტები საუბრობენ, რომ სახელმწიფო უწყებების მხრიდან გამოცხადებული ტენდერების პირობებით ძალიან მარტივად არის შესაძლებელი დადგინდეს, რომ ესა თუ ის ტენდერი კონკრეტული ბიზნეს სუბიექტისთვის არის გამოცხადებული. მათი თქმით, კიდევ ერთი შემზღუდავი პირობა, რომელიც ტენდერებში ამიმართულებით ხშირად ხდება, განსაკუთრებით შემჭიდროვებული ვადების დასახელება, რომლის ფარგლებშიც დაკვეთილი სამუშაოს შესრულება უბრალოდ წარმოუდგენელია. შესაბამისად, ტენდერში მონაწილეობას იღებს ის და იმარჯვებს, ვისაც წინასწარ აღნიშნული შესყიდვის შესახებ ინფორმაციას ჰქონდა და უკვე მომზადებული. Morgebuli tenderi sotore da imas nishnaps rom vigatsas aqs droze adre informatsia rom magalitad tskhadeba garkveul magalitad avejze tenderi da is ukve tsinastar iqebs am mokmedebebs da protsedurebs shekvetas dakvetas avansirebas da ase shemdeg da is ukve mzatari am tenderistvis amiton აქ ესე ვთქვათ, ამოკითხვა ტენდერებში ძალიან მარტივია. ერთი კომპონენტიც კი საკმარისია იმისთვის, რომ მეწარმემ ამოიკითხოს, რომ ეს ტენდერი არის ვინმეზე გათვლილი. ჭირდება ნება შესყიდვების სააგენტოსი, რომელიც დააწესებს ძალიან მარტივ სტანდარტებს. ჩამოყალიბდეს პრინციპები, ვთქვათ, პირობითად 5-10 პრინციპი რა უნდა იყოს გამოცდილების და მივცეთ შემსყიდველს უფლება, რომ რომელიმე ორი გამოიყენოს ამ 10 პრინციპიდან. Იურისტები ამბობენ, რომ მსგავსი ფაქტების თავიდან აცილებისთვის აუცილებელია შესაბამისი კანონქვემდებარე აქტების მიღება და შესყიდვების სააგენტოს ნება, რომ აღნიშნული პრობლემა მოაგვაროს. მადლობა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო. Საქმის კურსი ამი დასრულებულია, ეთერში სამშაბათს დაგიბრუნდებით, გილოცავთ ამდე გაღდგომის ფრინველ დღესასწაულს. ნახვამდის.